Batumshi mandaturi samsakhuris psikhologiuri tsentri gaixsna. Akhal chamoqalibebuli tsentri ajaris mashtabit mokmedi skolebis im kategoriis mosstavleebs moemsakhureba, romlebtats svadasva tipis psikhikuri problemebi aks. Problemul mozardebs skolebshi mandaturebi gamoavlenen mosstavleebtan ertad psikhoreabilitatsiis kursis gavla ak mozardta mshoblebsats sheezlebat. Pirvel etapze tsentrshi sami psikhologi imushavebs uakhloes momovalshi tsentrs erti sotsialuri mushakits daemadeba. Momovali tslidan ki filialis gaxsnas maghamtian aqarashits gegmaven. Ცენტრი შაბათკვირის გარდა ყოველდღე დილის 10-დან საღამოს 6 საათამდე იმუშავებს. ცენტრი ბათუმში პუშკინისა და ჯავახიშვილის ქუჩების კვეთაში ყოფილი ექსპერტიზის ბიუროს შენობაში მდებარეობს. მომსახურების მიღება უფასოა. ეს არის გათვლილი ბავშვებს, რომლებსაც აქვთ ნებისმიერი სახის ფსიქოლოგიური პრობლემები. ნებისმიერი სახის, შეიძლება იყოს დაუშვათ ცევითი დარღვევები, ბავშვი შეიძლება იყოს მაგალითად ძალადობის მსხვერპლი. Შეიძლება კონდეს დაუშვათ დეპრესია, ნებისმიერი სახის ფსიქოლოგიური პრობლემა. ერთდროულად ამ თუჩი აქ სამი ფსიქოლოგი ყავს, მაგრამ კიდე ამას დაემატება სოცმუშაკი და ალბათ კიდე ერთი ფსიქოლოგი და ერთდროულად მუშაობა რამდენ ბავშვთან იქნება შესაძლებელი, ამას დრო გვიჩვენებს, იმიტომ რომ აქ არის ინდივიდუალური და ჯგუფური მუშაობა. შემთხვევით გაუწევენ არამარტო სასკოლოსების ბავშვებს, არამედ მათ მშობლებსაც და მათ ბავშვებსაც საჭიროების შემთხვევაში. ასევე შეიძლება ყველა მასწავლებელს თითოეულობის სკოლის ადმინისტრაციასთან. კონკრეტულ შემთხვევაში პრობლემა შეიძლება სხვადასხვა მიზეზით იყოს განპირობებული, ზოგ შემთხვევაში ეს არის სოციუმიდან გამომდინარე, ზოგ შემთხვევაში ოჯახიდან ან ბავშვის ინდივიდუალური პრობლემა. ჯერჯერობით იმ მომართვების საფუძველზე რა რაოდენობაც ჩვენ გვაქვს საკმარისად შეგვიძლია რომ გავწიოთ ეს მომსახურება, მომავალში როგორც დაგეგმილია დაგვემატება ფსიქოლოგი და ეს რა თქმა უნდა გააფართოვებს ჩვენი მუშაობის მასშტაბებს.